ჩემო ძვირფასო პედაგოგები. ამჯერად მინდა გავაკეთო წინა საარჩევნო განცხადება. ბევრმა თქვენგანმა შესაძლოა იცოდეს, რომ სტუდენტების საპროტესტო აქციაზე სიტყვით გამოვედიდა როგორც პედაგოგმა გავაპროტესტე წამებას აპრობილეებში. ასეთივე შინაარსის განცხადება გავავრცელე სოციალური ქსელებით და YouTube-ითაც. მართალია დაშინებული მასწავლებლობის მხრიდან ამას აქტიური საჯარო გამოხმაურება არ მოჰყოლია, მაგრამ ფარული მხარდაჭერა მოჰყვა. ხელისუფლების მხრიდან კი უფრო მეტად გაძლიერდა მუქარა, დაშინება, დაშანტაჟება პედაგოგებს. ცალკეულ სკოლებში გავრცელდა ხმები, რომ თუ მასწავლებლობა შეუერთდება პროტესტს, არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მათცეც განხორციელდება ანგარიშწორება. მიაქციეთ ყურადღება. მხოლოდ და მხოლოდ წამებით გაპროტესტებისათვის დაემუქრნენ პედაგოგებს. გააქტიურდნენ მანდატურები და როგორც შევიტყვე, სკოლები აიძულეს ხელი შეეშალათ მაღალკლასელი მოსწავლეებისათვის, ცოცხალი ჯაჭვით გამოიხადათ თავიანთი პოზიცია პატიმართა წამების გამო. ხელშემშლად დამატებითი გაკვეთილებიც კი დანიშნეს. დეტალებს აღარ ჩამოვყვები და მინდა პირდაპირ გადავიდე შემდეგი სახის მოწოდებაზე. ძვირფასო პედაგოგები, უნდა მოერიოთ შიშს. თუ პოზიციის ხმამაღლა დაფიქსირებას გაურბიხართ, თქვენ არჩევანს მერწმუნეთ ვერავინ შეამოწმებს. გააკეთეთ სწორი არჩევანი. ჩვენ შეგვიძლია დავამარცხოთ შაშკინის მიერ სკოლებში დაწესებულ მანდატურთა პარპაში და საერთოდ მივაღწიოთ იმას, რომ გაუქმდეს ეს ძალადობაზე დამყარებული სამსახური. ჩვენ უნდა გვქონდეს შრომის ღირსეული ანაზღაურება, ისეთი რომ ოჯახის გამოკვებაც შევძლოთ და სულიერებაზეც ვიფიქროთ. ჩვენ უნდა მივაღწიოთ ისეთ სამუშაო პირობებს, როდესაც არ შეგვეშინდება საკუთარი აზრის გამოთქმის შემთხვევაში სამსახურიდან გაშვებისა, როგორც ეს ეხლა. როდესაც არ დაგვამადლიან სერტიფიცირების გამო დამატებულ თეთრებს, როდესაც საგაკვეთილო საათებისათვის არ დაგვახოცინებენ ერთმანეთს, როდესაც არ იქნებიან ჩასაფრებულნი ჩვენზე, ამას უნდა მივაღწიოთ არჩევნებზე ჩვენი მისწვით. ნუ რა ვინ იფიქრებს, რომ ეს ხელისუფლება დარჩება და მადლობას გვეტყვის თუნდაც მხარდაჭერისათვის. არა ბატონო. პედაგოგთა ეტაპობრივი გათავისუფლებისა და ახალი მართვადი ზომბირებული ადამიანებით ჩანაცვლების პროექტი მხოლოდ დროებით არის შეჩერებული. ამ ხელისუფლების მოსვლის დღიდან დაიწყეს ამ პროექტზე მუშაობა და როდესაც პროექტი უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა ნაწილობრივ ამოქმედა კიდეც, მაშინ ქვეყანაში იქნებოდა ხოლმე ისეთი პოლიტიკური სიტუაციები, რომ ერიდებოდნენ ამ მხრივ პრობლემებს. პედაგოგთათვის არაფრის მომცემის სერტიფიცირება ამას ემსახურებოდა. მოძალადე მანდატურთა სამსახური ამას ემსახურებოდა. ეგრეთ წოდებული ელექტრონული ჟურნალების შემოღებაც, წელს რომ სცადეს სკოლებში, ამას ემსახურებოდა, თუმცა როდესაც ამ ჟურნალის ნამდვილი მიზეზები ვამხილე პრესის მეშვეობით, მიზნები ვამხილე პრესის მეშვეობით, დროებით მის ამოქმედებაზეც შეიკავეს თავი. დროებით. მაგრამ გახსოვდეთ, ეს პროექტი კვლავ ძალაშია და თუ მისი ავტორები ხელისუფლებაში დარჩებიან, ძალიან მალე განახორციელებენ კიდეც მას. ჩემო ძვირფასებო, საკუთარი ნებით ნუ გავყოფთ თავს პულტში. ნუ გადავიქცევით ხელისუფლების საარჩევნო მასალად. ნუ შევშინდებით. გავაკეთოთ სწორი არჩევანი. დავით ფერაძე, ისტორიკოსი, პედაგოგი, ჟურნალისტი. გმადლობთ.